ბაკურიანში თოჯინების ფესტივალი, რომელიც 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, დასრულდა. მონაწილეობა მიიღეს საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებმა. თეატრალური ფესტივალი საკონკურსო სახის იყო და ჟიურიმ გამარჯვებულების სხვადასხვა ნომინაციის მიხედვით დაასახელა. თეატრის წარმომადგენლებმა პარკის ტერიტორიაზე მინი ღონისძიებაც გამართეს. აგრეთვე ტრადიციულად დაირგო ნაძვის ხე. ეს ტრება სრულიად საქართველოს შემოქმედებითი კოლექტივი. გურჯაანიდან, ველის ციხიდან, წყალტუბოდან, ჭიათურიდან, ხობიდან, ახალქალაქიდან, ახალციხედან. დღეს კი ბაკურიანში მოვაწყოთ მსვლელობა, სადაც თითოეულმა მონაწილემ ისევ კიდევ ერთხელ წარადგინა თავიანთი ნიჭიერება და პატარა სამწუთიანი პროგრამები, ისინი წარდგნენ ბაკურიანის უკვე ყურებლის წინაშე, ბაკურიანის ულამაზეს პარკში. შემოქმედება ასოციაცია რევერანსის და მზიანი საქართველოს ეგიდით თოჯინების თეატრის ფესტივალი სამი წლის წინ ქობულეთში დაფუძნდა. ზღვისპირა ქალაქიდან ფესტივალმა წელს მთაში გადმოიტაცვა.